გაურჯობა ძვირფასო მეგობრებო, როგორც ხედავთ, დღეს ჩვენთან არის ძალიან საინტერესო სტუმარი, წინა ეთერს ძალიან ბევრი გამოხმაურება ქონდა, ნათია კოლუსი, რომელიც წერს ნათია ძალიან ბევრი რამეს COVID პოლიტიკის შესახებ და მე ზუსტად ბევრი რამეს შლის ქალბატონი ინდამარ კონცივაშვილი და მისი ქვემდებარე უწყება. მე კონკრეტულად ვთხოვე ნათიას, გვინდოდა ძალიან საინტერესო არის მისი აზრი ერთ საკითხზე, თუმცა მე ვფიქრობ, რომ სხვა თემებზეც შეგვიძლია ვისაუბროთ და შეკითხვების თუ შემოვა. ნათია, შენ გედო პოსტი, რომ ავსტრალიაში აი ამ ლოკდაუნის დროს, რომელიც გამოცხადდა და ეს სავარაუდოდ არა მხოლოდ ავსტრალიის პრეცედენტი არის, რომ პოლიცია თუ რომელიღაცა უწყება დადის და აი ამ ლოკდაუნს უკვე ოჯახებში ამოწმებს ადამიანებს, იმყოფებიან თუ არა სახლებში, ყავთ თუ არა სტუმრები. აი რა შეგიძლია ამაზე რო გითხრა? რა შემიძლია და ნუ ყველა COVID-ზე არის დაძაბული და ყველა ამაზე ლაპარაკობს და ანუ ყველა ნერვიულობს და რეალურად ანუ ეს არ არის ვირუსთან ვინმეს ბრძოლა, ანუ არც ერთი ქვეყანა რეალურად რო დაფიქრდე რა, ესე კი ჩანს, რომ ვითომ ვირუსთან იბრძვიან ქვეყნები და რეალურად ხდება ის, რომ გადადიან ტოტალიტარიზმის რეჟიმში, ეხლა დისტოპია ჩვეულებრივი ავსტრალიაში რაც ხდება, 300 ჯარისკაცი ჩასვეს სიდნეიში მე მგონი, რომ ეხანდელი ახალი ლოკდაუნისთვის ხელი შეეწყოს და ასე შემდეგ, ანუ პატრულირებენ ქუჩებში, ვერტფრენებით დაფრინავენ და ხალხს მოუწოდებენ, რომ დაიშალნონ ვინმე თუ ვიღაცა ბიჭი კალათბურთს თამაშობდა და იმათ გადაუძახეს რუპორით, რომ დაიშალეთო, თორე დაჯარიმდებითო. რეალურად საომარი მდგომარეობა არის ჩვეულებრივი კომენტატის საათი, აი ნამდვილი ომის დროს ფილმებში რო გვინახავს, როგორც არის. შუქის ანთებაზეც ხო არ არის პრობლემა ომის დროს? არ ვიცი, მაგრამ ნუ პრობლემა ისაა ავსტრალიაში რა, რომ ეს პირველი, აი ხვანდელი ლოკდაუნი კი არა, ამის წინა დაიწყეს რატო იცი? 80,000 ადამიანი გატესტეს, ამ 80,000-დან 165 იყო დადებითი, COVID დადებითი და 80 წლის თუ 82 წლის მოხუცი გარდაიცვალა და всё, მთლიანი სიდნეი ჩაკეტეს. სიდნეი არის მრავალმილიონიანი ქალაქი. და ველსი და კიდე რაღაცები რა, ანუ ეხლა რასაც შვებიან ავსტრალიაში, თან ოღონდ არის ამ ყველაფრის ტესტი რა. სხვა ქვეყნებშიც უნდათ რომ ექნან, კანადა მოდის მაგის მერე ხშირად ვახსენებ, იმიტომ რომ ავსტრალიის გამოცდილება არის, რომ უბრალოდ ლოკდაუნი არის ყველაზე მკაცრი რეჟიმის. სავალდებულო ვაქცინაცია არ ვიცი ავსტრალიაში. სავალდებულო ვაქცინაციას ხოთა შორის ჯერ არ ულაპარაკიათ, მაგრამ მე მგონია იმიტომ რომ თვითონ სახელმწიფო მე მგონი ვერ უზრუნველყოფს წესიერ ვაქცინების მიწოდებას, იმიტომ რომ ეხლა მე მგონი 19%-ია თუ რაღაცა ავსტრალიერების აცრილი მხოლოდ და არ მგონია ეს იმიტომ რომ მაგდენი ხალხია ანტივაქსერი სიტყვაზე იქ რა, ავსტრალია ეხლა კანადასავით არის ძალიან ბევრი აიცრებოდა და არ ვიცი რამ გამოიწვია მხოლოდ 19%. და სავალდებულო ვაქცინაცია პრინციპში როგორც მე ვიცი, ესეთ მთლიანად სავალდებულო თითქმის არცად არ არის, მაგრამ ნუ არის რაღაცა იერები მოვლენილი. საფრანგეთში და არის სამედიცინო პერსონალისთვის სავალდებულო და გარდა ამისა დანარჩენებისთვისაც პრინციპში სავალდებულოა ოღონდ იერები ფორმით, რომ სანიტარულ პასპორტს არ გაძლევენ და კი თუ გინდა ნუ აიძრები, ოღონდ საკუთარ სოფელში უნდა იყოს და არცად არ შეხვიდე, არც მაღაზიაში, არც რესტორანში, არც კლუბში, არც ბიბლიოთეკაში, არც სკოლაში. ნიუ-იორკმა ხო უკვე შემოიტანა ეგ. ნიუ-იორკში არის უკვე ესე, ხო? ხო, ანუ არ ვიცი ზუსტად ანუ უკვე დაიწყეს თუ აგვისტოს 9-დან თუ რაღაცა რომელიღაცა რიცხვიდან იწყებდნენ თუ ეგ ვიღა იყო. არ ვიცი COVID-ზე იმდენ რაღაცას ვკითხულობ რომელი ქვეყანა რა იმაშიც უკვე არეული მაქვს ეხლა ზეპირად არ მახსოვს. მაგრამ ის ვიცი რომ გამოაცხადეს. რომ იგი ძალაში შევა ძალიან მალე. და ანუ რომელი დღე იყო არ ვიცი. ატებში არ ვიცი, არის ასეთი დიდი აქციები, მე არ ვინახავს. საფრანგეთი გადმოსცემს, გერმანია, იტალიაში ვნახე ვიდეოები დღეს მაგალითად აცრილები თავის მწვანე პასპორტებს წვავენ დემონსტრაციულად იმის წინააღმდეგ რა ქვია. აცრილები სოლიდარობის ნიშნად რომ ეს არ უნდა იყოს. ხო, ძალიან გამიხარდა ეგ იტალიელებზე. დიდი იმედი არის ხოლმე ხო ევროპული კონსერვატიზმის ბოლო სხვა იდეა ერთხელ ესეც უნდა ვთქვა, ჩვენ წინა გადაცემა გვქონდა მაშინ ეს LGBT პრაიდი იყო ძალიან აქტუალური, ეხლაც აქტუალური არის, მაგრამ იგივე თემა არის რა კუთხით, რომ გასაგებია ვაქცინაციას თავისი არგუმენტები აქვს, ანტივაქსერებსაც თავისი არგუმენტები აქვს, კიდე მათ შორის უამრავი სხვადასხვა ჯგუფი არის, გაუგებარი არის სახელმწიფო რატო აცხადებს რომელიმე ამ ჯგუფს
რომ აი ეს არის აპრიორი ამაზე დისკუსია არ შეიძლება თუ ვინმე საწინააღმდეგო სიტყვის უნდა წაიშალოს და ნუ ყველამ უნდა აიცოს. ეს ისეთივე აბსურდი იქნება, ეხლა ერთი წარმოიდგინოთ, რომელიმე ქვეყანაში ანტივაქსერებმა რო ჩაიგდონ ხელში ძალაუფლება და თქვას, რომ არავინ არ უნდა აიცრას და თუ ვინმე იტყვის, რომ აი რაღაცა ვაქცინა არსებობს, იმაზე იკაური კინწურაშვილი ადგენდა და ყველა ვაქცინის შესახებ ინფორმაცია რომ დაიმალოს. ხო სიგიჟე იქნება, აი ასეთივე სიგიჟე, როდესაც მეორე მხრიდან ხდება, რა ვიცი, რაღაცა თავისი მოსაზრებების აბსოლუტურ ჩატარებად გამოცხადება. ხო, ანუ ჯერ ერთ-ერთი აქამდე იძახდნენ, რომ აი ამდენი პროცენტით იცავს ვაქცინა, ისა, ესა და ეხლა ნელ-ნელა დრო რო გადის, ნუ ხედავენ რა ხდება რეალურად რა. იმან რა ქვია, ისრაელმა და UK-მაც ინგლისმა ორივემ გამოუშვეს ეს ახალი კვლევები არის, რომ ვაქცინაცია არანაირად გადადებას არ უშლის ხელს. ანუ იგივენაირად ედება ორივეს აუცხრელსაც და აცრილსაც. ეგ ახალი კვლევები არის დადებული. არგუმენტი არის, ხო, აი ეს. ანუ ეგ რას ნიშნავს? ვაქცინა ოღონდ ასევე ბევრი კვლევების შედეგად არის დაახლოებით პროცენტულობა 77-დან 80%-მდე, რომ იცავს სიკვდილიანობისგან რა. ანუ ვინც აიცრება, ისინი დაცულები არიან სიკვდილიანობისგან. მაგრამ თვითონ COVID-საც რო დააკვირდნენ, ძალიან დაბალი აქვს სიკვდილიანობა თვითონვე რა. ასე რომ ჩემი აზრით არის რისკი ორივე მხარეს, შენ არ გაიკეთებ ვაქცინას და გაქვს რისკი რომ გადაგედება COVID და ის მძიმე ფორმებში გექნება ან საერთოდ რამეს იზავს და შეიძლება მოკვდე და ვაქცინას აქვს რომ შეიძლება რამის side effect-ი გვერდით მოვლენა დაფიქსირდეს რაღაცა დაგმართოს, რაც ძალიან ცოტა პროცენტია სხვათა შორის ნაჩვენები რა, ეხლა რაც არის მსოფლიოში ჯერჯერობით კვლევები, მაგას ვთქვათ ძალიან ცოტა პროცენტს აქვს side effect-ი. და მაგრამ ესე ჩანს გაიგე, ანუ ანტივაქსერების იმას ეგეც ცეცხლს უკიდებს ხოლმე, იმიტომ რომ ხალხსაც ეშინია ვაქცინის რა. ეხლა ჩვენ რო იმაში ცხოვრობთ, ინტერნეტ სამყაროში რო ცხოვრობთ, ერთი ადამიანი ვიღაცა ამერიკაში სადღაცა ვიღაცას რაღაცა მოუვა და ამას აჩვენებენ ყველგან და მე გონია ხალხს რომ ის არის რა, ეგ არის უეჭველი დაგემართება. არა, ცოტა არის ეგეთი შემთხვევა, მაგრამ ისიც არის რომ ეხა მალავენ მაგალითად რაღაცებს რა. ანუ მე მაგალითად არ ვარ ის რა ქვია ძალიან ასე წინააღმდეგი ვაქცინების ზოგადად რა. მაგრამ როცა შენი ხმა აღარ ისმის. არ ისმის? ეხა ისმის. მაგრამ როცა აძალებენ ხალხს და როცა პასპორტები შემოაქვთ, ჩემი აზრით, ნუ ეს ჩემი ისეთი ეჭვი და ვარაუდი არის, რომ ხო ძალიან დიდი შანსი არის, რომ COVID-ი თვითონ შექმნილია ხელოვნურად და ანუ შექმნილია COVID-ი ჩემი აზრით ხელოვნურად იმიტომ, ეჭვი მაქვს ესეთი, რომ თვითონ ეს პასპორტები შემოეტანათ, რაც ხალხზე კიდიათ ის ვაქცინაც ისიც, ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ ეს health პასპორტები ყოფილიყო შემოგდებული ყველა ქვეყანაში და ანუ კიდევ უფრო გაეზარდათ ადამიანებზე surveillance, რა ქვია, პოლიციური სახელმწიფო რა, ყველგან. აი ერთი მოხმარებელი აგერ შაყირობს კომენტარი თქვა რომ კითხეო თუ არისო ვაქცინაო ანტიკრისტეს ბეჭედიო და პრინციპში უკვე ამაზე რომ ამ აბსურდს ეხა ხო არავინ არ ამბობს და არავინ არ არის ვაქცინაციის წინააღმდეგი. აქ საუბარი არის კიდე ერთხელ მithom რომ სამეცნიერო განათლება არ მაქვს, აქ საუბარი არის იმაზე რომ სიგიჟე არის ფორმები რომლითაც სახელმწიფოები, არა მარტო საქართველოს პირველ რიგში ძალიან ბევრი დასავლური სახელმწიფო ამას აკეთებს. სავალდებულო შეზღუდვები და რაც თავარია ესე იგი გააუქმეს პრაქტიკულად ის რაზეც იდგა დასავლური დემოკრატია, ანუ გამოხატვის თავისუფლება და დისკუსია და ამბობენ რომ ამაზე არ შეიძლება კამათი, პრაიდზე არ შეიძლება კამათი, რა საგარეო პოლიტიკაზე არ შეიძლება კამათი, ამაზე სახელმწიფო გეტყვით როგორ უნდა იყოს, თქვენ არ იკამათოთ. თქვენ აზრი არ გამოთქვათ. ამაზე გვაქვს ჩვენ პროტესტი, თორე არავინ არ ამტკიცებს იმას, რომ ფიქრი არ შეიძლება, კითხვების დასმა არ შეიძლება. ადამიანი, რომელმაც mRNA ვაქცინა შექმნა, ტიპი არის, ანუ ვაქცინების ჯერა ბევრზე მეტად. თვითონ შექმნა mRNA სისტემა. და მაგაც ეძახიან ანტივაქსერს, იმიტომ რომ კითხვებს სვავდა. ხო, კი, აი ზუსტად კაი მაგალითი არის. გააკენსელეს ტიპი. ანუ ადამიანი, რომელიც ყველაზე მეტად მთელი ცხოვრება დაუთმო ვაქცინებზე მუშაობას წარმოედგინა და ჯერა ვაქცინების წანა და მაგას ეძახიან ანტივაქსერს, რა ვის რა უნდა ილაპარაკო უბრალოდ. ანუ წამოწდებათ ხოლმე სხვა შორის ამას ისეთ ნახე ერთ-ერთ არხზე იყო ბატონი ანზორმელია სტუმრად და ანუ ვაქცინების დიდი მომხრეა, როგორ თქვა რომ ჩვენ გვინდა Pfizer-ის ვაქცინაო და მაგალითად Sinopharm და Sinovac რითიც დაიწყო თავიდან ეს ვაქცინაციის
ეტაპი თქვა რომ ვისაც გადატანილი აქვს კორონა, მას აქვს ანტისხეულების ისეთი დონე ორგანიზმში, რომ მისთვის ეს ვაქცინა მაგალითად არაფერს მომცემი არ არის და ეგრევე ჟურნალისტებმა გათიშეს იმ არხიდან, რომ ეს არ ემთხვეოდა ოფიციალურ პროპაგანდას და იგი ძალიან ბევრი პროვაქსერი, რომელიც ეხლა სავალდებულო ვაქცინაციას უწყობს ხელს, ჟურნალისტებიც მაგალითად ითხოვენ. მე მახსოვს რომ 6 თვის წინ როგორ აგინებდნენ პირდაპირ მთავრობას, რომ ვის რა თუნდა თქვენი ჩინური ვაქცინები და ნაგავია. და მე როდესაც გაიყო რომ თურმე სხვა ვაქცინა არ შემოდის რაღაც პერიოდი ხო იყო Pfizer-ამდე. მე ესე იგი ჩინურითაც აიცრნენ და სხვებსაც მოუწოდებდნენ რომ გინდა თუ არა აიცერეთ. ესე იგი ხო აქედანაც ჩანს უკვე რომ ეს არის პოლიტიკური რაღაცა წინასწარ განწყობა და არა ის რომ კარგი ვაქცინით აიძრა და ჯანმრთელობაზე იზრუნო თორე. რა თქმა უნდა ვაქცინაციის წინამდე ყოველ შემთხვევაში მე დანათია არა ვართ და ძალიან ბევრი იმ ადამიანებიდან რომელიც კითხვებს სვამს 99% ვაქცინაციის წინამდე კი არ არის და რაღაცა ტიპის ვაქცინა ყველას გაკეთებული აქვს ანუ რა ვიცი სხვათა შორის ისეთი კვლევაც ჩაატარეს რომ თავიდან დიდი რეზისტენცია ანუ აი რა ქვია მაგას რო არ უნდათ ვაქცინა რა რეზისტენს რა ანუ რო უარს რო ამბობენ ვაქცინაზე ანტივაქსერი კი არა აი პროსტა რო რუარს ამბობენ, მაგათი პროცენტულობა დაიწია ძალიან და დაიწია პირველ რიგში იმ ადამიანებში, რომლების განათლებაც იყო, ესეთი კვლევა არის, რომ განათლება არის კოლეჯის და სკოლის და მათში დაიწია რიცხვმა და გაიკეთეს ვაქცინა რა, რაღაცა დროის იმის, რა ქვია, მიწოლის მერე. თავრობისგან იმისგან რაღაცა და ყველაზე მეტი რეზისტენცი ვისაც დარჩა, ანუ დიდი ხანი ვინც დარჩა იმ თავის მდგომარეობაში, რომ ჯერ არ ვიცი, ვიკვლევ, კითხვები მაქვს რაღაცა, ეგენი იყვნენ ყველაზე მეტი მაგ ადამიანებში იყვნენ, ის რა ქვია, უნივერსიტეტ დამთავრებული და PhD და ასე შემდეგ რა. ანუ როგორც ჩვენ ჟურნალისტებს გონიათ. ხო რა, როგორც იძახიან, რომ აი ყველა ვინც კითხვას სვავს არის ანტივაქსერი, ყველა ვისაც არ უნდა არის ანტივაქსერი და თან ოღონდ ანტივაქსერა, კაი ხო არის ანტივაქსერი, ხო, სიტყვაზე, მაგრამ იმ მიკრული აქვს ამ ანტივაქსერზე, ისიც რა ქვია, მნიშვნელობა, რომელიც არის უეჭველი დასაცინი. ანუ ეგრევე დებილი ხარ. დასაცილი კი არა, ეხლა კონტექსტი მე რო კარგად ვიცი, ერთი სული აქვს და ხელის გულები ებხანებათ, რომ კიდე მიაბარე რომ ანტივაქსერი ყველაფერს ხო რუსეთს აბრალებენ, უბრალოდ რუსეთში სავალდებულო ვაქცინაცია და ამ შემთხვევაში ესე იგი ვერ ებმება თორე. კი, ეს არის დაბულინგების თემა და მე წმინდა როგორც უფლებრივად უყურებ. წარმოვიდგინეთ, რომ ადამიანი არ იცრება ან თვითონ ან თავის ოჯახის წევრებს დაუშვათ, დედა არ ცის. რატო? რამე პოლიტიკური მოსაზრების გამო კი არა, დაუშვათ, ეჭვება, რომ თავის შვილებისთვის ეს მავნეა. და წარმოვიდგინეთ, რომ ასეთ პირობებში სავალდებულოდ სახელმწიფო აიძულებს ამ დედას, რომ გააკეთოს ისაც რა, რომელიც მისი აზრით ეს ფაშიზმი კი არ არის, რა გაზის კამერამდე ერთი ნაბიჯი არის დარჩენილი, როდესაც შენ ადამიანს, რომელსაც წამს, რომ ეს მის შვილს ზიანს აყენებს, გინდა რომ ძალით აცრა. ძალით აცრა კი არა, პირიქით, თემა უნდა გაიხსნას, ტელეარხება კი არ უნდა აბულინგო, რაც კითხვა არის, იმას 2, 3, 5, 10 პასუხი უნდა გასცენ და გიჟი არავინ არ არის, ხა თუ დარწმუნდება რომ ეს ვაქცინა ხელს უწყობს არაპოლიტიკური მოსაზრებებისგან, პირველ რიგში უნდა დაარწმუნო ქართველი დედა. თორემ ვიღაცა ჟურნალისტი self-ისთვის რო იკეთებს ვაქცინას, ეგ არ არის თავი. დედა თუ დარწმუნდება რომ შვილისთვის ვაქცინა კარგი, აი ეგ არის ყველაზე მაღალი სტანდარტი, როდესაც მეც დავიჯერებ. და თან ანუ იცი რა არის რო არ დაეწყო ჩახშობა ნებისმიერი ექიმისა რომელიც კითხვას დასვავდა და ნებისმიერი მაგ სფეროში განათლებული ადამიანებისა და რო არ ანუ მარტო ერთი მხარე რო არ წარმოეჩინათ მეცნიერებისა და ასე შემდეგ ანუ ეგეთი სენსორი რო არ ყოფილიყო მეც არ მექნებოდა ამდენი ეჭვი თვითონ შექმნეს სპეციალურად რაღაცა ეს და მგონია კიდე რომ კიდე ზევიდან არეულობები უნდა და ადამიანების გაყოფა ან რაღაც ეგეთი არ ვიცი რა არის მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ძალიან ერთი პასუხი არ აქვს მგონი ამ კითხოს ძალიან ბევრი პასუხი აქვს რა ანუ რა უნდათ ხო, განსაკუთრებით როდესაც ჩვენ ვხედავთ რომ აქციები იმართება არა სადღაც ავღანეთში და პაკისტანში და სადღაც ჩინეთში იმართება საფრანგეთში და გერმანიაში და ხა ეთქობა ის ეგ ხალხი ოღონდ თან აცრილია უმრავლესობა მაგათი პროსტა ის პასპორტი და ის კონტროლი არ უნდათ და ის დისტოპიური რეალობა რასაც მათი მთავრობების თავაზობენ იმიტომ რომ ამ ხალხმა იცის რომ იმისი მომავალი არის რეალურად ანუ თუ მაგასაც მისცემ და წარმოვიდგინე ყოველი რესტორანში შესვლის წინ შენ რო შენ საბუთებს აჩვენებ ძალიან ცუდ სხვა იმაში გადადიხარ და მართლა ვერ ვიგებ შენი ხმა აღარ ისმის ისევ მართლა ვერ ვიგებ აი რატო უყვარს ამდენ ხალხს თავისი თავისუფლების ლანგრით მირთმევა ვიღაცებისთვის ვერაფრით ვერ ვაცნობენ მაგრამ ნუ ეს ხო ისტორიულად ადამიანები არ ვიცლებით ეგ ადრეც ხდებოდა და ანუ ვინც
ყველაზე ჩვენ წინა გადაცემაშიც ვისაუბრეთ, ნათია, ყველაზე დიდი პარადოქსი ისაა, რომ ყველაზე მეტად უფლებების შეზღუდვა საქართველოს რეალობაში ის ხალხი ითხოვს, ვინც თავისავს ლიბერალს უწოდებს. და ტელეარხი ახლა ჩვენ ნახეთ პროკურატურაში შეიტანეს განცხადებები იმ პარტიებმა, რომლებიც რაღაცა ლიბერალურ ინტერნაციონალში არიან გაწევრიანებული. ეს არის ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, კომედია თუ ტრაგიკომედია, რომ დღეს საქართველოს ბოლშევიკური რაღაცა უნიფორმა აქვს ადგილობრივ ლიბერალებს მორგებული, რა ვიცი. კომედია უფრო თუ ტრაგედია იმის. ხო, იმიტომ რომ ნუ ეხა რამე იქაც რა მემარცხენეები თუ რაც გინდა დაარქვი, რომელი პოლიტიკური მემართულებაც გინდა დაარქვი, თავისუფლებას რო გაყვირიან და უფლებებს რო გაყვირიან ვითომ და რეალურად რო მარტო თავისი აზროვნების გატანავდათ და თან ისეთ რაღაცაში კაცა რომ საყოველთაო პრობლემა არის დაგვატყდა ეს ძალით შემოაგდეს ვირუსი თუ რა მოხდა ხო ეს ხო მართლა ხდება და არის ხო ამ დროს აი ჩვეულებრივად იმაში რომ ვართ ყველა ამ ბრძოლაში და უცებ ნახევარი მხარე ეხშობა. ან ნახევარი მხარე ექიმების რომელიც თვითხოსტოვანი ეხშობა. შეიძლება მეტიც ექიმების ხმაც ჩახშობილი არის, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც მუშაობს ხელფასიან, ყველა ერიგება ეხა იმას, რომ ოფიციოზისგან განსხვავებული პოზიცია გამოხატოს, იმიტომ რომ ეგერ იცით თქვენ ყველა თორნიკე ნოდიაშვილის ამბავი, ერთი რომ დაიბეჭდა და 5 წუთში თავისუფლებული იყო. ხო. მის გაახსენდა იქ შენი შრომის კოდექსი და კონსტიტუცია და დისკრიმინაციული კანონი, ხედავდა რა თქმა უნდა ამ ფონზე შეუძლებელი არის რომ ექიმებმა თავისი მიუკერძოებული აზრი გამოთქვა. სხვათა შორის ისიც უნდა ითქვას რომ აი დასავლეთის ქვეყნებშიც უყურებ მე აი შენს რა თქმა უნდა უფრო მეტი ინფორმაცია გაქვს, იგივე ამერიკის სენატში მოსმენები იმართება ამ საკითხზე, ანუ ჩვენ მაინც ყველაფერში რომის პაპზე მეტი კათოლიკეები ვართ, რომ ჩვენთან საერთოდ შეკითხვა არ შეიძლება. იქ ეს სენატორი რანდ პოლი მე უყურებდი და სხვა სენატორებიც რომ გამოიძახეს ეს პაუჩი და ეხლა პრაქტიკულად დადასტურებულად თვლიან, რომ ეს არანაირი უხანის ცხოველების ბაზარი არაფერ შუაში არ არის და მინიმუმ სექტემბრიდან, ანუ სადღაც 3 თვით ადრე ვიდრე თავდაპირველად იყო დასახელებული ეს ლაბორატორიიდან გაჟონა. ესეა თუ არა არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არა ვიღაცა როგორც ეს ამბობენ ბნელები, არამედ ამერიკელი სენატორების ჯგუფი სწორედ ამ ვერსიას უჭერს ხარს და სენატის ღიასწრომებზე განხილება ეს. ხო, სხვათა შორის ვიღაცამ გააჟღერა, რომ რომ იმიტომ იმაშობოდნენ, რომ იმიტომ ცადესო, რომ ჩაეხშოთო ეგ ინფორმაცია აქამდეცო, რომ ტრამპ არახან თქვაო რა, პირველი მაგან თქვაო და ოღონდ ეგ არ ყოფილიყო მართალიო ტიპებმა გამოძიება ჩაახშეს და რაღაცები, მაგრამ ნუ რა ვიცი მე ხა ეს არ ვიცი. საწყალი ტრამპი ესე იგი მოქმედი პრეზიდენტი რო იყო, ისე გათიშეს და სხვათა შორის ტრამპის მომხრეების ტვიტერში ვკითხულობ კიდევ ბევრს, რომ ტრამპმა თქვა, რომ ესე ჩინური ვირუსი არისო და ბრალი დასდეს, რომ ქსენოფობი ხარო, ჩინური და ჩვენ ხედავთ, რომ მთელი ამერიკული ესე იგი ისტებლიშმენტი და სულ ჩაინის ვირუს ეს უკვე დამკვიდრებული ტერმინი არის, ასე რომ რა ვიცი, პარალელურ რეჟიმში მივდივართ, რა ვიცი, ალბათ იქიდან შემოდის უფრო ბევრი უბედურება ვიდრე აქ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნუ იმაში რა ქვია, აი ხა გამახსენდა ავსტრალიაში წეგან რომ ვლაპარაკობთ ახალ ლოკდაუნზე, ეს მე-6 ლოკდაუნი აქვს, ანუ ჩაკეტვა რამდენიმე ყველაზე დიდი ქალაქის და ყველა იმაში მაღაზიაში სადაც წავლენ, ანუ ხო შეუძლიათ მაინც რა პური იყიდონ რაღაც. მაღაზიაში სადაც შევლენ აბსოლუტურად ყველგან იმის გარეშე ვერ შედიან რომ არ ჩაუწერონ იქ თავისი მონაცემები, ანუ ყოველთვის ხარ კონტროლის ქვეშ, სათხარ რატო ხარ და რაღაცა კოდი ეძლევათ, რომ თუ შემთხვევით იმ მაღაზიაში ერთი მაინც იყო, ვინც ინფიცირებული აღმოჩნდა, მე დაგირეკავენ და გაიძულებენ, რომ შენ 14 დღე კარანტინში იყო. ანუ შენ კოვიდი გაქვს, არ აქვს მნიშვნელობა. შენ თუ კონტაქტი ხარ, უნდა ჩაჯდე 14 დღე საერთოდ ვერ გახვა. როგორც ჩანს, რაღაცა ახალი კონტროლია, რომელსაც კიდე კაი ავსტრალიაში დაიწყეს გამოცდა და ეგეც საქართველოში არ დაიწყეს პირველად, მაგრამ ნუ სავარაუდოდ არა, ნუ საქართველოში სხვათა შორის მე რასაც უყურებ, ჯერჯერობით შედარებით ისეთი ძალიან ცუდი მდგომარეობა არ იყო მაგ მხრივ რა, ანუ მთავრობამ ძალიან ცუდად არ უქნია რა. ის თუნდაც მართლა რა, აი საღამოს რა ქვია იმას, რომ დააწესეს. კომენდანტი კომენდანტი ხო დააწესეს რა, იქ ხო ძალიან ცუდი იყო და რა უაზრობა იყო და რა აზრი აქვს, ხო? მაგრამ იმიტომ დააწესეს ჩემი აზრით, რომ მიდიაბა ერთი არ დააწესო, იქიდან რას გიზავენ, როგორ მოგაწვევიან რა. რამე ხო უნდა დაეწესებინა. და ანუ ალბათ თქო ვიფიქრე ეგ არჩიეს, რომ ყველაზე ისეთი იყო, რომ ყოველ შემთხვევაში მაღაზიები და ისინი მაინც არ ჩაკეტეს, ხო ხდები რავი მე რა. რომ ესე იგი ქვეყანაც ადამიანს ხო ვერ გადაუწყვეტია ვაქცინა გაიკეთოს თუ არა, მაგრამ ქვეყანაც არა აქვს რა. სხვა შორის აი რაზნათიამ თქვა, ხა ამას გამოვეხმაურები, რამოდენიმე
კვირის წინ თუ ერთი თვის წინ იყო ჯანდაცვის მინისტრმა როცა თქვა რომ ვაქცინაციის გარდა სხვა დაცვის საშუალებებიც არსებობს და ვაქცინაცია არის ერთ-ერთი და არ არის პანაცეა ესეთი რაღაცა თქვა დაესინენ ეს ლიბერალური არხების უყველა და 2-3 დღეში გამოვიდა უკვე ტიკარაძე უკვე ასე ვთქვათ კარგად გავარჯიშებული და აჯენდა რა ეგ არის მსოფლიო აჯენდა ეგ ის ლოკდაუნების ის სხვათა შორის გავრცელებული იყო UN-დან რა ქვია United Nations გაეროდან გავრცელებული იყო ეს დოკუმენტი მთელ მსოფლიოში იმებმა გაიგეს ხო ის ცნობილი კონსპირაციული თეორისტები ვინც არიან ხოლმე და ტიპებმა მართლა რო იციან წინასწარ რაღაცები მაგაც კი არა ესო იდო რა ვიღაცებმა თქვეს რომ იდო ესე სახალხოთო რაღაცა დოკუმენტები რომელიც აჩვენებდა ამ გეგმებს რა ამდენი ლოკდაუნი იყოს ამდენი ზონები უნდა იყოს კანადაში ფერადებად რო შეღებეს რაღაცა ქვეყანაში სხვა სახელები დაარქვეს ამ ზონებს და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი წინასწარ იყო დაგეგმილიო რა ეს ტიპები იძახიან და იმის მიხედვით როგორ მიდის მსოფლიოში რაღაცები დაგეგმილის მაგალითად კანადაში ძალიან ეთყობოდა იმიტომ რომ იცი როდის თქვეს კოვიდი რო დაიწყო კანადაში გაჟღერდა ესეთი ვითომ კონსპირაციული თეორია რომ ესო პასპორტებს მოითხოვენო ვაქცინებისო და აგერ ნახეთო რა და ხალხმა დაცინა როგორ იცი რომ თქვენ ყველაფერს იგონებთ კონსპირაციული თეორიებისა ესაო და ზუსტად 1-4 თვეში თუ 5 თვეში მაქედან გამოაცხადეს ვაქცინა პასპორტებზე უკვე ლაპარაკი და მე ეს ხალხი ოღონდ თან იძახდა რომ ხო უეჭველი ვინც დაცინოდა იმათ რომ კონსპირაციული თეორიების ტიპები ხარ და ზუსტად მაგათ დაიწყეს მე ლაპარაკი რომ უეჭველი უნდა შევიტანოთ ვაქცინა პასპორტები აბარაო ეს ხო არის არაერთხელ სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა დროს მასობრივი ფსიქოზი ასე ვთქვათ გატესტილი როგორ შეგიძლია ხალხი გააგიჟოდა იყო არ შეინდრო საქართველოში იყავი თუ არა ესეთი ტრაგიკომიკური შემთხვევა როდესაც ერთ-ერთმა სექტამ იეღოველების სექტამ დაარწმუნა ხალხი და მართლა მოხდა ეს მე ის სამართლის საქმეც იყო აღწრული რომ აიყვანეს ანანურის ციხის კედლებზე და უთხრეს გადახდეთ ეხლა და გაფრინდებითო და გადახდნენ და მე ტრაუმატოლოგიურში ეს მართალია მე ისე მოგონილი ის მეგონა საქართველოშიც ესე იგი შეიძლება ადამიანები დაარწმუნონ ეს რამოდენიმე არხი რომ ერთად ატეხავენ ხოლმე კაკაფონიას მერე რომ აი სანიტარული პასპორტი გვიცავს ეხლა იტყვიან და თუ ქუჩაში არ გავედით ამ ჩვენი მწვანე პასპორტებით და ყველას არ ჩავაწერინეთ მაღაზიაში ჩვენი პასპორტის ნომრები და რაღაც სიგიჟე საომარი რაც მეორე მსოფლიო ომის დროს იყო იმ წესები თუ არ ვიცხოვრეთ ესე იგი მორჩა ეს არის ვაქცინის შემოჭერებელი ძირითადი მეთოდი და მაგის შემდეგ თუ ეგ გავიდეთ კიდე რაღაცას მოიფიქრებენ რომელიც წინასწარ არ ვიცით სავარაუდოდ ვაქცინა პასპორტებზე ესე დიდი ის რო აქვს რა წნეხი თუ სიტყვაზე აი ეს კონსპირაციული თეორისტები მართლები არიან მაშინ უფრო ძლიერ ვირუსს შემოაგდებენ მაგის მერე რომ მე უკვე მართლა ყველა დააშინონ თუ რაღაც ეგეთი რა მაგრამ ნახოთ რა ვიცი ღმერთმა არქნას ეგეთი რომ მოხდეს მაგრამ ტექნოლოგიამ ყველა სიგიჟეს აქვს დასასრული და ესეც დამთავრდა და მთავარია რომ ნაკლები დაზიანებებით გამოვიდეთ ჩვენს უყარა ყოველ შემთხვევაში საქართველოს ხო და ყველაზე მეტად გუშინას დავწერე სტატუსი იმაზე რომ მეთქი აი თუ სიყვარული დავკარგე თუ ვაქცინას და არა ვაქცინას გვერდზე დაგვრჩება თქო რა და მაგას იმიტომ ამბობ რომ არის ძალიან დიდი მასა ხალხს ორივე მხარეს რომელიც ოღონდაც მართალი იყოს ოღონდაც თქვას რომ აი ხო ამბობდი რომ გაუხარდება რომ ვიღაცა მოხდეს მართლა ნახე ეგეთი პოსტები და შეჩვეულებრივად ყველაზე მაგაზე დიდი საშიშროება არაფერი არ არის და მართალი ხარ ეს ორივე მხრიდან არის თუმცა მაინც უფრო რა ვიცი რომელიდან მეტი არ აქვს დიდი მნიშვნელობა არა ორივე მხრიდან არის ერთი და იგივე სიძულვილი შენი საწინააღმდეგო მოსაზრებით ვითომ ადამიანზე ზრუნავენ იმ ვიღაცაზე ვინც უნდა რა ვიცი ორივე ხო ისეთ ზიზღს გამოხატავენ რომ აი დაუჯერებელი არის ზრუნვა რომ შევალმებელო უნდა აქცრა, იმიტომ რომ ძალიან მიყვარხარ და შენ უსაფრთხოებაზე ვზრუნავ. ნუ ხა ეს აბსურდია თავისთავად ცხადია. დებილი ხარ შენ არის და ძალიან თუ ნაკაცრა. ზუსტად ეგრე არის, რაც აჩვენებს აბსურდს. თუ ადამიანზე ზრუნავს, სულ ერთი სახელმწიფო იქნება თუ რაიმე ჯგუფი, უნდა ჩანდეს ეს პირველ რიგში განწყობიდან. რომ ზრუნვა, სიყვარული, სითბო, რაღაცა ღია დისკუსია და არა აი ეს რაც საქართველოში დამკვიდრდა, რომ
როგორც კი ვიღაცა არ გეთახმება, უნდა მიაბულინგო და რაღაცა იარლიყი მიაკრა და მე საქართველოში არა, საქართველო არ არის მარტო მაგის იმ მსხვერპლი არის, ეხლა მთლიანად დედამიწა, იმიტომ რომ გვაქვს ფუფუნება იმისა, რომ მოვუსმინოთ მარტო იმ ინფორმაციას, რაც გვინდა და კიდე ძალიანაც რო გინდოდეს სხვა რამის მოსმენა კიდე თან დათარგეთებული ხარ და მაგას გიგზავნის Facebook-ში, რაც მოგეწონება და YouTube-ი და ასე შემდეგ, ასე რომ ძალიან მთელი მსოფლიო არის. მაგის და გეთახმები, იქაც ბევრი ისეთი რაღაცა ხდება, რაც მე პირადად შეიძლება ანუ ეს ჩემთვის დაუჯერებელი იქნებოდა ახლა ვიღაცას რო ეთქვა, რომ ამერიკაში, რომელიც ყველაზე თავისუფალი ქვეყანაა, შეიძლება პოლიტიკოსი ამოჭრან რომელიღაცა ფილმიდან, როგორც ტრამპი ამოჭრეს იმ Macaulay Culkin-ის ფილმიდან, იმიტომ რომ რაღაცა მისი პოლიტიკური შეხედულებების გამო. ჩვენ ყველამ ვიცოდით, რომ ეს შეიძლება მოხდეს მარტო საბჭოთა კავშირში, კორეაში, ჩინეთში, მაგრამ არა, ამერიკაში მოხდა ეს 2020 წელს, 21 წელს. აი, ახლა მოქმედი პრეზიდენტი ჩამოიღეს Twitter-დან ანუ სულ რო აი ძალიან რო არ მოგწონდეს მართლა ძალიან რო არ მოგწონდეს მოქმედ პრეზიდენტს Twitter-დან რო იღებ და არა მარტო Twitter-დან რავი ეგ ჩვეულებრივი არის დისტოპია ჩემთვის რა ძალიან ცუდი ამბავია. დიდი მადლობა ნათია, ძალიან დიდი მადლობა და ძალიან დიდი ინტერესი აქვს შენს პოსტებს, მით უფრო რომ რასაც ჩემ პოსტავ ის სხვაგან არც იბეჭდება და მით უფრო ტელევიზიები ამას არ გადასცემენ და ამიტომ დიდი მადლობა რომ ასე ვთქვათ მონახეთ რო და გაგვესაუბრე და შეგაწუხებთ ხოლმე პერიოდულად. მადლობა დიდი და რა პრობლემა ოღონდაც ცოტა ისე გავარდრებთ რამე ოდნავ. რამდენ ხანს გაძლევს ეს ვიდეო Facebook-ზე? მე ვდები რომ 1-2 დღე გაძლევს და მე ალბათ კინწურაშვილი მიაბლოკავს. ანუ ანტი იმას დააწერენ? დეზინფორმაციას დააწერენ. არაფერი ისეთი არ გვითხოვს, მაგრამ ნახოთ, პირველ მოიგონო რამ. როცა ფლად ვერადებენ მაგას, არის манипуლირებულია, როცა სხვა შანსი არ არის, ამბობენ რომ манипуლირებულია. მე მითების შექმნელები დაადებენ რამეს. ძალიან მიყვარს. საყვარლები არიან. ხუბრობით რა თქმა უნდა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და მართლაც ეს თუ წაიშალა ასე ვთქვათ Facebook-ზე, ну ყოველ შემთხვევაში YouTube-ზე. ხო. Telegram-ი, რომელიც სრულიად თავისუფალი არის ამ ცენზურისაგან და შეგიძლიათ YouTube-ზე და Telegram-ზე უყუროთ ჩვენს ვიდეოებს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა.